პირველი ტურიდან აქ ჩავარდებოდი. სოფელო, ჩემო სოფელო, ლამაზო ჩემო მხარეო. რაღაცა მოვტოვოთ. ინტროს მოდი ვერ გაყურებინეთ შემთხვევით, რატომღაც დავაჭირე. როცა ორი გამიუტანე კახასა რა. ო, ახალი ანიმაციები დამატებულა. და ჩემი მიზანია გავიარო რვავე მიზანი და შეიძლება ნელა ზვიადისნაირი იყოს, ზუსტად არ ვიცი ჯერ. მეც აქ უნდა დაველოდო ამას. ე. კახა მადლობა კახა. კახა, კარგი. და აქ ესენი მახსოვს ყველაფერი და აქ ქოინზე ვკვდები? არ მინდა ქოინები. კარგი, აქ სხვა ანიმაცია ქოინები. სოფელო, ჩემო სოფელო, ლამაზო ჩემო მხარეო. კახა და ესე. შოთა, მიდი ერთი ეს ორი გამიუტანე კახასა რა. მივუტანოთ. თუ გინდათ რომ მორიგი ეპიზოდი დაიდოს მალე, მაშინ რა ქვია? დაელოდეთ ხვალინდელ დღეს ან ზეგ. და ერთი ორი ლაიქი მაინც უნდა გქონდეს, ჯერ ახალი ვარ ნუ და არ ვიცი ბევრ ლაიქს და ააშენებ როგორც იქ. ესე ახლა აქ 10 ლარს კახა მადლობა კახა. 10 ლარს რომ აძლევს. ეხა ეს ფული რამეში გამომადგება თუ არა? არ ვიცი ვნახოთ. აქ იზია ყველაფერი ჯერჯერობით, რა თქმა უნდა. ბარო ბარო ბარო. ეს რაღაც ბანკომატი ალბათ ესეც ახალი ანიმაციაა. ჩექპოინტს ვერ ხედავ, სად? ჩექპოინტს ვერ ხედავ. შოთა შვილო როგორ ხარ? კარგად მაკა შენ როგორ ხარ? კარგად. მოდი რა მომეხმარე ძროხის მოძველვაში. ე რა მაგარი ანიმაციებია. დავაი, მიდი მალე. აქაც კიდე 10 ლარი. იმედია რამეში გამომადგება ესეც. 10 ლარი. ბანკომატები კაი, მაგრამ ჯმარო ნუ ჯმარო. აუ მანქანა მინდა ჩემი დედა დავაკიდე რა, მანქანა რომ მყავდეს პიზდეცი მაქვს. მანქანა რომ მყავდეს დედას ვუყიდე ფოლივით მივაჯდები უკანასკნელ მისი და მოდი მექნება. აქ რომელიღაცა ჩავარდება. ბებიე, მე შემავანი საქართველოში რა იქნება შენ შემავებრ. კიდე 10 ლარი. აი ეს ჯორჯი არა ან ეს არა ვიცი. აი ეს ჯორჯი. Georgia is a very beautiful country. Georgia. Yes. აი ეს very good. Goodbye. აი ეს ჯორჯი არა ბანკომატი ეს არა ვიცი. აი ეს ჯორჯი. Georgia is a very ხო არ არის. აი ეს ჯორჯი არა ან ეს არა ვიცი. გადავამატყვე და ეს ბანკომატი არის ის რა ქვია ჩექპოინტი. არა. ე ამ დებილმა აი ეს ჯორჯი არა ან ეს არა ვიცი. ვახ, დამოვიწყდა. კარგი. ბანანიც ვიყიდე. ის არის ბანკომატები არის ჩექპოინტი. გაიხარე მეგობარო 100 ლარის მილიონად გიქცია სულხანმა. აქ რაში მომწეს 10 ლარი? პროსტოზე? აქნებ ფრთხილად. კარგი. ვა! ანუ ესე ტყდება. გაიხარე მეგობარო 100 ლარის მილიონად გიქცია სულხანმა. აი აქ თუ ეს ვარდებოდა არად არ ვიცოდი. აქ ეს ადვილად, აქ აღარ დავხვდები. ეგ უკვე ვიცი. კარგი. მაგარი ბუხო და კაი ქალი მინდა ხო? და ჩექპოინტი სანამ კაი. რატომღაც ცოტათი თხენ შევჩერდი, ანუ ესე. აი არა ფრთხილად აქ. ელა. ხო. ბარე შედეგს. ჯმარო გუნ ჯმარო. თამაში დამავიწყდა. აქ რომელში? აქ ვცდი. ვა, როგორ მოხდა? რომ ჯერ არ არაფერი არ. ნუ არა, ეხა პირველზე არ იქნება ალბათ ძალიან ძნელები. ალბათ უფრო მეოთხედან ან მეხუთედან დაიწყება უკვე. გავაძიკინოთ ბაკი 14 ლარისაი. და ჩეკპოინტი, იზი. დღეს თუ ამას მალე დავხურავ, მაშინ შეიძლება მეორე ლეველიც გადავიღო. ოჰ. კაი, აქ როგორ ეხა? ოჰ. მაჩე როგორ ხარ? რავი, კარგად შენ? კარგი, აქ. ვა! არ ვიცოდი ის თუ მოდიო, აი. იქ არ ვიცოდი. ვახ, ნელა აქ არ მოვკვდე. უფ, აი აქ გული მის. მაჩე როგორ ხარ? ანუ აქ უნდა დავარგო, რა. აა ეს ვა! არა ქალო მანქანაში რამე და მე მეგონა ერთი. მანქანაში მოვდი ახალგაზრდობაში. მანკოდის წყეში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და სოფელ დიღომში. კაი ჩეკპოინტი, ამას გავლაღე, მომიწ. აქ ორჯერ რო გადავხტე. აქ რა, რამე არ გამოხტეს? მომდევს, მომდევს. კაი, აქ. ოჰ. კარგი. ვა! გული. აი ვიცოდი რომ რაღაც მოხდებოდა. კარგი, ესე აქ ესე ჩვეულებრივად და აქ ვარდება ფრთხილად. აქ როგორ? ოჰ. ფრთხილად. ოი. აქ ვერ გავძვრები. ოჰ, ეს ჩავარდება. არა. ა, ნელა. კარგი, ოია. ჩეკპოინტი მინდა. ჩეკპოინტი აა, ეს ყუთები არ მგონია მჭირდებოდეს. ბარიო, ჯმარო გუნ ჯმარო. ეს ხო არა, მეს მეგონა იტყოდა. და ესეც ახალი ლეველი. აქ როგორ? აა, იქ უნდა ჩავხტე, გასაგებია. კარგი. აა დამოღვასწრე. კაი, ესე, კაია. ყოჩაღ. ყოჩაღ. და აქ ეგრევე გადავხტეთ. კაი, აქ აშკარ ადამიანებს არ უნდა შევეხო. ეგ არის. ვა! აქ რომელიღაც კიდე ჩავარდება. ვა! ფეიკი ყოფილა. კარგი, აქ რომელი ვარდება? აღარ აი ეს ვარდება, ეს ვარდება, ეს არა. და ეს ვარდება პირდაპირ. აქ ზემოდან რო გადავძვრე არა. კაი, აქ გავძვრეთ. იმან რამ გამაწარა? აქ უნდა მოვასწრო რო. ფრთხილა. ფრთხილად. და ჩეკპოინტი მომეცი. ფაქტი არ არის, უხელა ფაქტი მაგით დამოწყდა. ოთხარი, სადაც და ჩეკპოინტი არის. ოია, პირდაპირ გადავხტით. აქ როგორ? ვა! კაი. ანუ აქ ეს ვა! ნელა, ნელა. ეგ არის. ვა, გული. ეს ტყდება. ვა! ვა! აუ, იქიდან აა ისინი ტყდება, ბიჭო. კარგი. აი ეს ტყდება თუ? არა, ქვემოთა ტყდება, ხო და? აი აქ უნდა გადავხტე. მე რო აა! აი დავბრუნდი და აქ მივდროთ უკან და ზემოთ ანუ გადავრჩი. აი აქ რა დებილობა ზემოთ მოვუდი რაღაც. ქვემოდან ვერ გავცვლი, რა თქმა უნდა, აი რა თქმა უნდა. აი ხვალ ზეგ დამიჭერე და თუ შეგიძლია რომ წინასწარ რამე შემოგიგზავნო. და ჯერ პოინტი. აუ, ესენი მესისხება დაიწყო. დაიწყო. ნელა. ა! კაი, ტრიალებს. კიდე ეს? ჯანდაბა. კარგი, ეს პირველი ეტაპი მოკლედ აი ეს ვა! აი რა დებილობა ვშვები. კარგი, ესე იგი, აქ ვხტები მშვიდად მივდივარ და ქოინს ვიღებ რატომღაც. აი დავბრუნდი, აი რატომღაც ამ ელემენტარზე გავიჭედე რა ვერ დამთავრდა. არის კიდე არის? არა, ჩეკპოინტი ხო? კიდე ჯოხა უნდა მოვიტანო, კაი. უნდა ამჯერად არავინ არაფერი მთხოვა. და უბრალოდ ჩემთვის ვაკეთებ ამ საქმეს. აქ კიდე 10 ლარი. გაიხარე მეგობარ 8 ლარის მილიონად გიქცია სულთანმა. ო! კარგი. დროზე. აქაც აქ რა უნდა ვქნა? უნდა გადავხტე. ა, ნელა. ვა, აღარ მჯერა. მგონი შემეძლო ქვეშიდან გამძვარილიყავი. ნელა. ეგ კითხვა არ ვიცი ბრა. ხმით გამომიგზავნე რა. აი რა წერია ხმით გამომიგზავნე რა ძმურად რა მე წერა კითხვა არ ვიცი. კაი, ფრთხილად. ეგ არის. ვა! გული. კაი, დავისვენო. ცოტა ხანი მანამ დასვენების დრო არ არის. ისეთი მოგიმუმშივ და ძმა მიჩეთ რა მჟამლავ. Yes. კაი. ვა! აქ არ კვდები. ძალიან კარგი და მოს. კაი. გადავრჩი. ახ, ეს ყუთი უეჭველი დამჭირდება. გადადი რა. გადადი. ეგ არის. რაც. აქედან ეგრევე ვხვდები, ხო? თუ არა? კაი, მგონი ვერა, ამიტომ აქეთ გამოვწიოთ და ესე ვქნათ. აქ რომელიღაცა ჩავარდება, ანდა ყველა. იმის გარდა, კიდე რამე რო არ ჩავარდეს, შემლე. არა, არ მინდა. არ მინდა. არ მინდა. არ მინდა. კარგი. უყვარს დიდი შაურმა, ზოგს ურჩევნია პეფსი. შოთ იყოს რო შეეკითხოთ. ქუნში და დასწორე სექსი. აქ ვახ, კარგი. მე მეგონა რამე იქნებოდა, მაგრამ ეს წეული რაღაცეები და კიდევ ეს. კარგი. ფრთხილად. ოპა. აქ ჰა? რანაირ, აუ მოვკვდები ახლა. აა, მივხვდი. ესე უნდა ვქნა და მერე გავიქცე. რა მაგარია. ეს რაღაც ახალია, ეს არ მახსოვს მეგობრებო. აი ეს რატო? აი ესე ვქნათ. რა? აუ აქ შენ. აა. ეგ არის. აქ აღარ მოვკვდე, ამის გავლა არის ძალიან ნელი და მაფე. დღებს. აქ იქ არ დახვდები. ამო ვთხარე ძმაო, ჩემი დედა ვატირე, სულ ხელით ვთხარე ძმაო ეს ყველაფერი და მერე ტრაქტორი დავიქირავე. სიმონ აგერ მუშებს ვამუშავებ და ვერა. Checkpoint, yes. აქ კიდე ის არის. ეგ არის და კიდე ეს აქ უკვე ქვევით ჩასვლას არ გვირჩევენ. კარგი. ნელა. აჰა. აი აქ რატომ მოვხვდი? ბევრჯერ მაქვს გავლილი, უბრალოდ რატომღაც ავნერვიულდი და ეხლაც. ნორმალურად ჩვეულებრივად უნდა. უბრალოდ აქ გადავხტი და სწრაფად უნდა გადავხტე. აქ გადაიტანე რა. ული. კარგი. აუ. აუ ვერ ხტება? რა უქნა ე? ვერ ადის. არა, ნახე, აი ვერ ადის. მოიცა? ვა, გენიოსი! ვარ გული ფრთხილად. აქ თუ მოკვდები, მე ვყოფილვარ მაგარი. არ მოკვდე. ჩექპოინტი გეხვერწყვი. ვა! დესტრუქციული ოპოზიცია და არასამთავრობო აი, მე ეს თამაში ნერვს დამართე. ჯერ სად ეს რა არის? აუ, აქ ვერ. აა, ქვეშ. კაი, არაფერი. ეხა ამას უნდა ველოდო, რა ნელი ხარ? ეგ არის, მგონი. ეყოლება, ე. აი რას მიზავ აქ რო ვიყო? უაი, დაეცა, ე. კარგი. ესენი მახსოვს ყველაფერი. ეს ეშმაკური რაღაცეები მახსოვს და აქ ისე კარგი აქ პატარა პაუზა ავიღე. კარგი. აქ არ მინდა მოვკვდე, იმიტომ რომ იმ რაღაცას რო ველოდო მერე 1 საათი ესენი გავიარე, უბრალოდ ეს ჩახტება, არა. რაღაც დაჭკვიანდა ეს თამაში, ხო იცით? სანამ ხერხემალში გადამამტვრია ერთი ორი. ვერ ჩავარე და checkpoint. Yes. აქ, ამას უნდა გავუყვე და მერე იმას. ეს მიდის. ვა, არ გამასწრო. არა, რას გამასწრებს, ბიჭო. და ავხტეთ. აქაც გამიწრებს? არა. და გადახტი. აქ რა უნდა? ო, გული. ეგ არის. და კიდე ერთი ჩექპოინტი. Easy. აგავდებ. ესეთი რაღაცეები იყო იქ. უფს. აქ ეხა რა ვქნა? არ გაიმტვრევა? ჰა? ვერ მივხვდი. აქ ხო. ქვევიდან. აუ, ეს ტყუილად იმტვრე. მე თქვი რამე საჭიროა. კაი. კაი. ცოტა ნერვები მიშლის ეს თამაში უკვე. აი პირველივე ლეველზე უკვე ნერვებს მიშლის. კოკა-კოლას მუსიკალური კარგი ვაგრძელებ. აი აქ ნერვები მეშლება. და აქ, და აქ, აჰა. აბა მე უწვდი, არ მჯერა აქ ქვევიდან თუ გავძვები. კარგი. სადმე ისეთი სიტუაცია რა არ დავისვენე. კარგი, რაღაც რაც შეიძლება მალე ჩექპოინტი. ოპა, ეს რა? დავხურე. ხო არ ხადობ, დავხურე? თუ არა? არ ვიცი. პირველი ლეველი დავხურე თუ არა, ვერ მივხვდი. აი ვნახავ რავი მივალ, შეიძლება პროსტა რამეზე გადასვლა იყოს. რავი, დახურვა? რავი ნახო. კაი, რა ვერ მივიდა. აჰა, აი მოვედი. მგონი უნდა გავაგრძელოთ, ხო? აა, არა, დავხურე, ჰა. დავხურე. კაი, პირველ ლეველი დავხურე. კაი, აბა რა ხდება? გამარჯობა. დავინახე როგორ მონდომებით ეხმარებოდი სოფელში ხალხს, გარდი არ მომწონს. ვიცი რომ დავხენინი ცხოვრება არ გაქვს, ამიტომ მინდა სამსახური შემოგთავაზო. ოპა. ეგერ ახლომახლო სოფელში ძალიან ბევრი ნაგავი ყრია. ცხოველები ჭამენ და იხოძებიან. სასმელი წყალიც დაბინძურდა ამის ეხლა მითხა უნდა ავკრიფო. თუ შეძლებთ და ასუფთავებ, კარგადაც გადაგიხდი. აი, მაგრამ როგორ უნდა დავასუფთავო, პასუხი ეხლავე ანუ არ არის საჭირო. მოიფიქრებ და ქოინების მაგივრად ნაგავი უნდა იცი სადაც ავიღო? აი, კაი, დამთავრდა და აბა მორიგ შეხვედრამდე. ნახვამდის.